და მოურიო? არ იფიქროთ, რომ არა, ჯერ არ მოურიო ბატონო დავით, არ იფიქროთ, რომ ეს ზეთს რა ფერადიან რეკა. აიცა, ეხლა უყურე. მერე ეს არის ჩვეულებრივი პომიდორი, რომელმაც წვენი გაუშვა. ესე, მოიცა. გმინდა მე მოურიო. გაიწიე. არა. კაი. არ მინდა, იმიტომ რომ ცუდი ხელი მაქვს. არა, ცუდი ხელი არ არის ბატონო დავით. ხორცი არის ძალიან მოხარშული და სულ არ დაიშალოს მაგის მეშინია. ეხლა ეს ხო აურია მაშინ. დიახ. და ზემოდან 150 გრამი წყალი დავასხათ. შენ თვალით გვაქვს ხო გაზომილი რამდენია 150 გრამი? შენ ბიჭო, შენ მე ვინა გონი ვარ. კაი, მაშინ 1 ლიტრა რამდენი კილოა? დაიფაროს. აი ეს. აი შეხედეთ. არა, მგონი კიდე უნდა სულ ცოტა. იმიტომ რომ ის სუნელებს რო ჩავყრი, არა, ეყობა. ეყობა. ამას დავაფარებ. ეხლა ეს ერთი წამოდუღდეს. უკვე ფუხ-ფუხს რო დაიწყებს, ცოტა.